თბილისის მერსა და ნაციონალურ მოძრაობას ამდრომდე არ გაუკეთებიათ კომენტარი მერიის ყოფილი თანამშრომლების სკანდალურ აღიარებით ჩვენებებზე. თბილისის მერიის თანამშრომლები კი დანაშაულს აღიარებენ და დამკვეთად იუსტიციის ყოფილ მინისტრს ზურაბ ადეიშვილს ასახელებენ. ტევესამთან ფინანსთა სამინისტროს პრესსამსახურის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე სასამართლომ ბრალის აღიარებისა და გამოძიებასთან თანამშრომლობის საფუძველზე მერიის ყოფილი მაღალჩინოსნები დარბაზიდან 10000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლა. Საგამოძიებო სამსახურის წარმოებაში არსებულ თბილისის განვითარების ფონდიდან საბიუჯეტო საწრების მითვისება გაფონდის საქმეზე ბრალდებულებს თბილისის მერის ყოფილ მოადგილეს დავით ალავიძეს, თბილისის განვითარების ფონდის ყოფილ თავმჯდომარეს დავით ავალიანს, თბილისის მერიის შესყიდვების სამსახურის ყოფილ უფროსს ალექსი თაბუაშვილს და მთაწმინდა წარსის გამგებლის ყოფილ მოადგილეს დიმიტრი ჩხეიძეს აპყვეთი ღონისძიება პატიმრობა გირაოთი შეეცვალათ. Rasat saputzvat daedo bravdebulebis mkhridan bralis srulat aghiareba da gamodziebasan mati tanamshromloba. Sakme meriis mier dapuznebul Tbilisis ganvitarebis fondidan ateulobit milioni laris mitviseba gaplangvis faktze xeba. Gamodziebis informatsiit meriis magalchinostebma tsinastar shemushavebuli danashaulebrivi gegmit 50 milion laramde mitvises, rats ertiani natsionaluri mozdraobis tsinasaarchevno kharchebis dasafarad ikna gamoqenebuli.